არომით მოკლედ გადმოვედით კონსულ კორფუზე და ივანეკით პირდაპირ ულამაზეს ქალაქ კერკირას წინასწარ გეტყვით რომ თვითონ კორფუ ზე როცა ხარ არ გიგოდები turn right იმოდენა ისეთი შთამბეჭდავია სალასანი გზებით ძალიან ლამაზი ხედებით აი ხლა მიგზავრებით
Gitxori pirdapir metki. Thank you.
გადა სადმეთი ხარ ქეჩ? ა? სადმეთი ხარ? Çiğdem berzen mi mir çiğ? Çiğ. Huh. Ne zaman oldu? Ya bunu biraz kostaşıyorum. Hmm. Zalim mi bunu? Zalim.